დღეს ყველაზე მაგარი დღეა, ვისაც მაგონი ძალიან ბევრი ნახვა იქნება ამ ვიდეოს. Da, მოკლედ დღეს ვატუნინგებ ერთ მანქანას და როგორც ხედავთ, აი ბოლო რო არის შავი მანქანა რო დღეს, აი ეს. Რა ქვია? გადახმოთ, კარგი. Coil Cyclone-ს ვატუნინგებ და დავწერ კიდევაც. Ნახეთ რა გიჟობაა, ნახეთ. დავწერ კიდევაც YouTube-ის არხში ჩატში რო ვისაც გაინტერესებს თუ საიდან ვიყიდეს და თქო და ფული არ მქონდა საერთოდ, ეხა ნახეთ რამდენი ყავს. შევიდნენ კი რა. ვიღაცა მოდერი ვიპოვე. Adamiani, რომელიც ძალიან უყვარს რომ ხო ძალიან უყვარს რომ და ყველას დაუყაროს ფული და რა ვიცი მომწონს რა ხომ მიხვდით ახლა მიყრის და მიყრის ხოლმე შევეკითხები თვითონ დამიყარა დღეს ამდენი და კიდე ამ ეს რაც არის მოკლედ ძაა მაგარია და მე კიდე ვიყიდე თუ კიდე თუ არ დაანება მაგ სამუშაოს მე ვიყიდე აი ამ იმას რა ქვია მანქანას რა ქვია ამ მანქანას ვიყიდი მე იგივენაირია როგორც სისტრაფეში რა მაგას გეუბნებით და ეს იმიტომ ვიყიდე რომ ეს ფაზა კლება ქონდა აბა წავით ახლა დავატუნგოთ ეს ჩვენი საიკლონი შედი რა აბა წავით სო გავხდი ახლა ფულიანი. ახლა უკვე მაქ ძალიან ბევრი ფული ამ მოდერისგან. ამ მოდერ არა ჰაკერისგან. რამდენი მიდეკავს ეს რა რაჭი რაჭი. ყოველთვის მინდოდა ამ მანქანის ყიდვა და როგორც იქნა ახდა ჩემი ოცნება რა. აი ახდა ზუსტად ახდა ეს მანქანა ძალიან მაგრამ იყვარს მომტონს. Da ra vici. Ami khda otsneba ro es mankana viqido. Da zalyan didi madloba im hackers wins gamiketes etiram. Ase rom a esetia tavidan. Kha rogor tskhedavt da ekhla nakhot ro gamoult rogor ikneba. Ra ginet ratuni tsayet. Watuningeb chven coil cyclones. Shemezves dametuningebin ar video ar gadamegem, mara esoi fikre ro a mogindo bolo ra tkomda. მოგინდებოდა თუ რომ გენახათ რა. აბა ახლა დავიწყოთ. ესა. ახლა ჩემი ძმაც აქ არის, ზუსტად აქ. გამარჯობა ყველას. და აბა რომელი ახლა შენ დამეხმარე რაღაცე. აი ესა. ესა. თუ ესა. Engine 13000 უკვე იხარჯება ფული. ეს ნახტიდება. აი აი აი. აი ხო აი ეს დავაყენებ. ყველაფერს ვაყენებ. ამ მანქანას ვიხარჯებ ბოლომ და ფულს. აა ამას მე დავაყენებ. აა ეს აუ ეს ცოტა ძნელი. ამას მე ვიზო. ეს შავი მინდა რომ ვიყოთ ეს არ ვიცი რატო არის ტელეფონზე წესით მე Apple მაქვს ასე რომ მე წესით კი გავაკეთე რომ Saba Gamer ყოფილიყო მოკლედ სულ 2 წამი ჭირდება ხო მოკლედ ესე იგი ამ პლეიც დავყენებ ჩემ სახელს რა თქმა უნდა და მოიცადეთ პლეიტის L skills აბა ტექნოთ ესა თუ ესო ნაბა რომელი გინდა ახლა რომელი გინდა კი არა რომელს მიჩევ აა ეს არც ამაქ თუ ხო ესა თუ ესა ეს რომელი 69 ესა ესა კარბონი თუია ხო არ დავიცა 69 ლეველამდე მოიცა რამ რომელი ლეველზე ვარ 60 68-ზე ვარ ე კაი მაგას მერე ვიზო მაშინ მოკლედ დავაყენო, კაი ჯანდა, სიყოს სამშობლო აქვს. სპოილერი, აი ხა სპოილერი, ბოლოს ვაყენებ. ის მინდა აი ფერს რო იცვის, ხო იცი ამასო დავაყენებ ფერს. ეგა ეს არის ხო? კარბონი secondary heating. ეს არის ხო? კონი ეგ ჯობია, ხო? თუ ეს ჯობია. დავწერთ ბოლომდე. ჩამიქრეტელი, მოიცადე.
Please make an order using your new plate and activate LS Customs before creating another. Ехла ის ბურბალი მინდა დავაყენ რომელიც მეყვარს. ნახი, ნახი, აი ეს. ამ ეს რა ამას როგორ უნდა თქვა უარი? ნახი, ნახი. ხო, აი ეს, აი. რა თქმა უნდა. არა, რა თქმა დიბილიო ძალიან მაგარი. აი ეს რა თქვა ეს ისე. ხო, will color ეხლა. აი ეს, აი ეს. ეს არ ვიცი ჯერ. Tire design. Oops. ხო, რა თქმა უნდა. რამალი ხარჯი ვერფული რა არის? აი ეს ანჯერალცი ფანჯრები ჩაბურო, იმიტომ რომ მე ნახე, აი ეს მე აღარა ჩანს, ეს არ მომწონს, ეს უჩანს. აი. მოც. აა ხლა დაგჭა. ინჯაინ დაყენებული გვაქვს, ესეც დაყენებული გვაქვს, ექსპლოზის არ გინდა, ესეც დაყენებული გვაქვს, ფერები, აჰა, ფერები არ აქვს დაყენებული. აი ეს არ უჩი და დავაყენო. აზიარო რომელი დავაყენო. Plate. Ora rato vai tutto, rato vai tutto, gamagebini tra, c'era ho da un moti. Ah, ho esse c'uno da anno liveri. Erti kide mine da un moto saba, YT. The return, da rato vai matiba, azier. აა, კაი, არა უშავს, არ მუშავს. იყოს ცოტნე ჯანდაბას. მოიც არ მინდა ეს ცოტნე რა. ახლა მოდი ავიღოთ respray და primary color. აბა ახლა ნახოთ ყველაზე კარგი ფერი, რომელიც შეიძლება. რა არის? ვეღარ აღწევ თუ რა არის. აო, უკვე რა დასპორტულდა, ნახეთ, მაგრამ შავი არა. რა არის? დატრიალდი რა. შავი ჯანდაბლობა არ ვაყენებ, ნუღელავთ. წითელი. ვაუ ვაუ ვაუ, წითელი. ლურჯელი, ლურჯი, მოიცადე. ვა, აი, აი ე ეს. ვარაკი. ისეთი მინდა და აი ეს თეთრიც მაგარია რა. მაგრამ ისეთი მინდა დავაყენო რომ შე ყველა მოერგოს, ეხლა რა ვქნა, აღარ ვიცი. ой че всё ама кас ყველაზე ო მე ვიცი საკმე მოჩე კრუ ვახ მარა ვა რა მართლა მე ეს გაქრება ესეთ ფერის ლურჯი ჟანგი ეს კრუა ჩემი ის არის ჩემი ჯგუფის არის დავა ანუ ეს რა თქვა აი ნახე რა აჰა ვიყიდო არა მე ის აღარ მოერგებო აი აი აქ როყენდება. აი აქ. ჯერი გააკეთე და ნახე. ამდენ ფულს ხوار დახარო, დაიც დაიც. ის გააკეთე. თუ არის და ვერ იმას. აი ესა. აი ესა. აუ აზია რა ვარ და. ესა. აბა. ეგ რომელია? აი ეგეთი. აი ხედავ იქ ისეთი ის. ვა, ვარდი, აი ეს ვარდისფერი თუ არ არის აქ?
ეყოლეს მაგრამ იყოს ეს ძა მაგრა ხდება მანქანას. ის შეიძლება ცოტა გაურეკი, მაგრამ აი ესა. ანუ თემოთ არის წითელზე გადასწე. წითელზე. ახლა დაიცა, წავიდა. ოო. აი ეს ვარდისფერი მიყვარს. ეგ ინდო და. არა. მაგრამ მიყვარს. აი ესა. Tu shout it out. Shout out, and we said, shout all the appears. Ara, the merit is out and a quimut. Nahutaba. What's the secondary color crew? Wow, she hit it. Who brought milk from Magalias? Ra. Huh. Ოცემ წეღარა დავყენე მატი ხო? ლუდის მაგარი დაიცი აი წითელს. რატო ძამაგარია ე? აუ რამდენ დრო გადის აღარ შემიძლია. ეს ვიდეო ამ ვიდეოს დაჭირდება 1 საათი ვაიტვირთოს. ეს სტრიმ კოლორი ესენი. ამას ეს კამერა იყოს. ქრემბლმას არ დავყენებ არ არის საჭირო სექენდერი კოლორი. არ ვიცი ხარ რა დავყენო აი. ყველაზე ძნელი არის ამ მანქანას რა დავყენო. მე ვიცი. შეგინდა დავყენო ესა. შავთეთში. არა. Shout one is Orta. Moglet, a sig, is our innocent crow. A war with sea, Naches, like you. Pully mock, Mara, აუ, კაი რა. და მაგარი არ არის. 25000 მაგაში გადავყარო? რო არ მომიწონოს. არა, ვარდისფერი არ მეთქე, მე ვიძახი რომ ნახე ხარ და დავაყანოთ. აუ, რამდენი? არა, ეგ კი არა, მოიცადა ეს აკენდერიში და მინდა რომ ას დავაყენო, აი. აი საი. ნახე რა გიუბა, შეხედე. ნახე უკან წითელი ნა მაგრამ ერთხელ. ყველა, მაგრამ იმიტომ რომ მე ზუსტად ისეთი როგორც გიორგი ჯეიმსი. ალა. ამაში ესე აი ეს მაგარია. ძა მაგრა უხდება რა, შავს ყველაფერი. მაგრამ უკან რა უხდება? კაი და კაი. ეს უკეთესია, ხო? ეს უკეთესია. აბა ხა ქვემოთ, ქვემოთ რა ფერი? შინ რა ქვემოთ? დაიცადე. წითელი არა, ქრი და სადა რა ქრი? შავი ხო ჩავანდაიცა. შავი შეიძლება წერი, მაგრამ დაიცა. თუ თეთრ მარში. წადე ეს არის. ეს არა, ეს არ გვინდა. ორი წამით არა. არა, შავიები. Да, радам ча ехла, дам ча ისინი. ეგენი ლაიცები შეა. ნეონები. ხო, ნეონები дам ча, მაგრამ ეხლა ეს ცოტა ძნელი იქნება. აი ეს აი. ხო, ბა ეს ხო არა. ხო, ესა. ო, რამდენი ხარდება მანქანას. ივერში. აუ, ეხლა ეს დაგჭა. ო. აი, ხო გითხარი, აი ეს არ მოგხდება. აი ეს ნახე. არა. აი ესა. მოჩმოჩა. აი ეს საგიეთი. ვაა, ეხლა ცოტა ხა შენ არც ერთი არ მოგწონს ეხლა როგი რა. აი ეს ძალიან მაგარია. ან ისა ნახე რა მაგარია. აბაზია რა. გიორგი მე ეს გარ დაიდა. აი ეს გარ, ან გიორგი. მაგრამ ეხლა მაგას არ მიყვები, მე მაგას არ დაყვები, ხა როგორ იგი მანქანას არ ვაკეთებ, თვითონ გააკეთე. ამას არ ვაკეთებ. ვიზახი რომ დავაყენო ან ესა ან ესა. აუ, ეხა შენ. აბა რა უკან ესე. ესა? აუ, მოიცა უკანას დავაკვირდე. ხედა უკან ისინი. აბა ამას რა. მაგას არ. ხო, კა, მაშინ ამას დავაყენო. მე. აბა, აქეთ რა არის? ამას დავაყენო. კარგი, რა დამჩა? აუ შეიძლება ის ფრეიში
არ შეგიძლია რა. ეს ფრი სეკენდერიში. ეგ ხარმი. კაი, ეს ესე იყოს. ეხლა რა დაგვჭა? ეს დაყენებულია, სპოილერი დაყენებულია, სასპენსი დაყენებულია. ბორბლები რა თქმა უნდა. წვანე ქრიუფელე. აიმე. ისე რა პოპალაკო. წვანე ფერი მოიცადე. ოუ, რა მაგარი ფერია. ხალხი, მაგარი არ არის. აი, ცოტა. აი, sorry, არა, ეს ხარმი. აუ, ეს უხდება, არა, არ უხდება, მოიცადე. წვანე მჭირდება, წვანე. აა, yellow არ მინდა, ყვითელი არ მინდა. აი, წვანე. ესა თუ თუ ეს, ეს აა, ესა ხო? თუ ეს. P-green. ხო. Tire design. და ანაბურმა, engine, ანაბურმა. მოიცა ის არა აქ? რა? რა? როარ გასკდეს? გასკდე. გავკეთე? აჰო, აი კი. კი, კი, კი. აა, ეხლა რა მინდა? წვანე მინდა ზუსტად. Green, green. Crew, crew. Crew, რა თქმა უნდა. ვიცი, ჩამ 1300-ს დავხარჯე. არა, 220-ს და ინდუს არმორი, არმორი აქვს, ბრეიკელი აქვს, ეხა შემოწოთ ყველაფერი აქვს. ეგენი არ გვინდა, ესენი არ გვინდა. ესენი არის, ესენი არის, ესენიც არის, ესენიც არის. ეს ო, ესენი გაკეთებულია, ეს არ გვინდა რა თქმა უნდა, შემთხვევით არ დავაჭირო. სპოილერიც არის, უიცე, ახო, ეგეც არის, ეგეც მოიცადე. ესეც არის და დაგვიმთავრდა ჩვენი გიჟი მანქანა. შეხედეთ მეგობრებო რა გიჟია ეს მანქანა. შეხედეთ. შეხედეთ. ნახე რა სიდგა. შეხედეთ. იფული მორი ნახე რა. ნახე რა გიჟია. აჰა. ნახე რა კი. აეროპორტი მომიშოთ ახლა. ვაიმე, მოიცა, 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 მოიცა. დაიცადე ორი წამი. ეს რა უნდა მოსკეთ. და მოიცა ახლა ცოტა დავცადე. ნახეთ რა გიჟობა, მოიცადე. ნახეთ რა შეხედეთ რა კი. მოიცადე რაო? აბა ეს რა ფერი. მართლა რა, მართლა ემთხოვა ეს ფერები ყველაფერს. მოიცა შიგნიდან როგორია? ნახეთ, შეხედეთ მე. მე უნდა მივიდე იქ ახლა. მე ვიღებ ვიდეოს და არა შენ. ნახეთ, მეგობრებო. რა სისტრაფი აქვს. აა, ნახეთ ახლა. მოიცადე წავიდე ახლა. აა, აეროპორტში მოწავდი ახლა. ვაიმე, არა, ცოტა ტყიანი იყო, თქო იცით ახლა. რამდენი მირეკავ დღეს ხო არ გაკლიათ თქვენ თუ რა ხდება? ვიდეოს ხო ვიღებე? კი ვიღებ, კიდე. აუ, კაი რა, არ დაამტრიო ახლა. იმაში აეროპორტში არ ნატარო. ხო, ხო. აეროპორტში მოგცემ, აა, გაატარებ და მომცემ ისე. ვა, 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 ნახეთ, ვაიმე, არა, არ დაეჯახო. ო დაულეწე მთელი მანქანა. შეხედეთ მეგობრებო რა გიჟობა. ვაუ, აუ რა მაგარი ხო აქ. რამდენ მირეკოს ეს ეს რა გინდა? არ არის შემოსული. მაგარი ფერი ერთ მოცემ. ო, მაგარი ფერებში ამაწყობინე ძა მაგარი ხო. როგორც იქნა დადგა დრო? შემეძლო ეგრევე ამეწყო ეს მანქანა, უბრალოდ არ მინდოდა რომ მე გინდათ რომ ავაწყო რამე მანქანა, ტუნინგი რა, ანუ. ხო გინდათ რომ ისე დაინახოთ რამე ტუნინგები და ვიფიქრე რომ გადამეღო ვიდეო და ასე რომ გადავიღე ვიდეო ამისაც. თორე ისე შემეძლო როგორც კი ვიყიდედი, რამდენს მირეკავს? გარეკა ეს რა არის? ეს მოდერია. Fucking mother. ეს fucking mother-ია. აუ ესე ამაფეთქებენ, ამათ ხო არაკლებს.
Rasaket. Fucking shit. Where did he drop? Nahit Rasis Rakio. Tila Gigasahana. Katarabin, Portam, Daman Fadruana. Hey, oi, Mirachteva. Hey, Adamagaria, we just got a sucker, but for Tamagar. Lester Ratwin Saiz. You might be ready to move on this thing. If you want the work, you'll get a knock on your door any minute. Look at the Segi. I'm not my twinny tie. Resuquami. Of Kanagi. Ratwin Sanga Mikatar. Okay, I'll shake a little diamond with our dynamic. Akak, I got petkim and twin saggy. Hakai Jirak showed the tag out of Shen, Dagina, idioto. Yatsa, it's moderate to our army, Miss Gardaki. I'm going to Sarah, that's all. Isarari, Esclement Placer, yes, sir. What is Magar? Mokle, Tehla, Chemizma, Tarif Samankans. Aha, Dausota, Nahutrogora Tarifs. Abadite, Lada, Arafet, Tuginara Nubiari. Hilad, bicho. Midi, madi dem na mikhide ukan. Rasakete, bicho. Rato. Rasakete. Ukan na mikhide ika. Ogon jer na shiastrulo ikin swa. Rasakete. Chota, hila. Bicho, rasakete. Me pol chai kide kiam. A cachedi, San Midiho. I'm a vision. Mom Klaus. Shedi. Oh, damn, I'm three. I'm telling mankind. Bitch, okay, now I'm a pet. Droze, shedi. Nana, guys. Mokas to say, why, man? I'm a chimney check it round. Чем чакет ваунда ам идиотс. Кайкачит. Упс, ехла. Адиот. Нахет раз и страфи аქვს. Михварс эс менхана. Айме раз. Ар да гиқриан. I just wanted some cash. Краш мчиде ам амати кэши. Нахе меки гиса дамзэс ро монклас кайс нормалурия нормалурия ахла га нахе эс модели рогор мелисребен ромелс ар нормал тикчеби гади яу яц моклет се гайс ико чеми видео пасац гадауре пасац гадауре моклет айс мида да менахара კანტის პირველი ტუნინგი ჩემ არხზე რახან ხალხი მოდე უბრალოდ ჰაკერი არის და ჰაკერის წყალობით მოკლედ მე ფული მაქვს ისე იგი რა გაჩნდა აღარ შეგიძლია თუ დამაცა ცოტა ხანი რა უდევ გადაღება ვიცი კაი ეგ რა დიდი ამბავი არ შეგიძლია თუ დამაცა ამ რაღაცებმა ეხარ ვარ მოუნდე ხოსე ზოგადად ვიდეო უნდა შევატყობო მე რა. მოკლედ ესე იგი, მო ახლა ვიწებ. აი, მეცადე საერთოდ დააკეთავ მე. ახლა ვიწებ მოკლედ. ეს აუ რა გიჟობა მანქანა. ძალიან სტრაფია, მოყავს ეს. შეყორებული რა. მოკლედ ახლა დავაყენებ ესე. აი ესე, უბრალოდ აი ესე. აი ესე დავიწებ აქედა, დაიცადეთ. აჰა, 3 2 1 ну что-то адрес дал уцел, мадам. Сагун, магаринца. Да, магарин, я помню. Ау, ой, сра, гац, сра, ау, чеми, кай, ра. Кай, мокрит, кауди, армия, кинан, ам саги жетем на гавахти, оторе. Если не рагатас, мизам, болос. Магда маграец, ос манкана, миқорс, макари манкана. Дамигет.
უნდა გავახციო ამ საგიჟეთიდან. გამიიღეთ. ადი ამანი. ძა მაგარი. ვიცი ეგ. მოკლედ ეს რა ხდება საერთოდ რა არის? დებილები არიან ახლა ეს. ესე იგი, აი ეს არის ჩემი მანქანა. როგორც ხედავთ. ნახეთ რა ფერები რამე, რუმე, ვიცი. აღარ აა ერთი იმინტებს უკვე ერთ. აჰა. ერთი კიდან ერთი აქედან. უკვე ძამაგარი იყო. ძამაგარი. ტუნინგი იყო, მე მომეწონა მაგარი ტუნინგი ეკა მანქანას. და მოდი ხა ხავთ უცამი. ვოუ, ხა თუ არა ფეთქდი, კაი იქნება. ხა არამ არამი ფეთქდოს მანქანა. აპ, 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 აპ. უჰ, კიდე გაი გაორჩი. მოკლედ, აი ეს არის ჩემი ვიდეო, ჩემი დატუნგებული მანქანა და დღეს აქ დაგემშვიდობებით, თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. აბა, კარგად.